მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ეს ქვეყანა შენია. Მე ჟურნალისტი ნინო ვაშალომიძე ვარ. Დღეს სამოქალაქო მოძრაობაზე თავისუფლებისთვის ვისაუბრებთ, რომელიც სულ ახლახან ჩამოყალიბდა ოზურგეთში. Ჩვენი გადაცემის სტუმრები კი ამ მოძრაობის დამფუძნებლები და აქტიური წევრები. ნინე ულუმბელაშვილი, კუკური ბარამიძე და საბა ვასაძია. Მოგესალმებით ბატონებო და ქალბატონო და მადლობას გადაგიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. Პირველ რიგში, რა მიგაღებინათ გადაწყვეტილება, რა იყო მიზეზი და ასევე მიზანი, რომ ჩამოგაყალიბებინათ ეს სამოქალაქო მოძრაობა. Ეს განაპირობა იმან თუ რუსეთ-უკრაინის ომმა, იმან რომ გააქტიურდნენ პრორუსული ძალები. Მოკლედ, თქვენი შეხედულება გვინდა ამასთან დაკავშირებით და თქვენი მიზნები სამომავლოდ. Ki, მოგესალმებით. Პირველ რიგში, ჩემი და ჩვენი მოძრაობის სახელით სოლიდარობას უცხადებთ უკრაინას, დიდება გმირებს და მშვიდობა მსოფლიოს. Რა შეეხება ჩვენი მოძრაობის ჩამოყალიბებას, რა თქმა უნდა, ცხადია გამომდინარეობს არსებული კონტექსტიდან და ვითარებიდან. Ანუ ჩვენ აქ შევიკრიბეთ ადამიანები, რომლებსაც ყოველთვის გვაწუხებს, ვთქვათ, თავისუფლების წინააღმდეგ გამართული აი რაღაც მიზანმიმართული დამონათება, ვთქვათ, ადამიანებს, რომლებიც თავისუფლების დემოკრატიის სადარაჯოზე დგანან. ცალ-ცალკე ჩვენ პოზიციებით ყოველთვის ამ ფარგლებში მოძრაობთ და გვინდა რომ სინამდვილეში გვინდა რომ ვიცხოვროთ დემოკრატიულ ჯანსაღ თავისუფალ საზოგადოებაში და ბოლოს განვითარებულმა მოვლენებმა, რომელიც პირდაპირ უკავშირდებოდა ან პრორუსულ ტრულ და ძალადობრივ დაჯგუფების მიერ ოზურგეთში ოფისის გახსნას, ანუ გამოგვიყვანა ქუჩაში პროტესტის მიზნით, რა თქმა უნდა, ცხადია მშვიდობიანი პროტესტის მიზნით, საკმაოდ მასშტაბური აქცია იყო და შემდგომ ამ აქციის შემდგომ ორგანიზატორებმა გადავწყვიტეთ, რომ ოზურგეთში ყოფილიყო მოძრაობა, რომლის მთავარი მიზანი იქნებოდა თავისუფლების ბრძოლა, თავისუფლების დაცვა და იმ აზრთან დაპირისპირება, რომელიც ესე ნიაღვარივით მოდის, ვთქვათ, ჩვენი მტერი და ოკუპანტი სახელმწიფოსგან. Პირადად მეც, ანუ პირადად მე და ჩემი მოტივაცია ეს იყო და ცხადია დაემთხვა სხვა ჩვენი მონაწილეები და დამფუძნებლები, ვთქვათ, ამ ორგანიზაციის ხედვის. ნინე, შენ პირადად რატო დაინახე სამოქალაქო მოძრაობის ჩამოყალიბების აუცილებლობა და საჭიროება? Მეც შევუერთდები კუკას და ვიტყვი, რომ ჩვენი ორგანიზაციის სახელით სოლიდარობას უცხადებთ ჩვენს მეგობარ და მოძმე უკრაინას და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ უკრაინა მოიგებს ამ ომს და ამით საქართველოსაც ძალიან დიდ საქმეს გაუკეთებს. Რა შეეხება ახლა ჩვენს მოძრაობასთან დაკავშირებულ მოკლედ საკითხებს, მე როგორ აღმოჩნდი აქ? Გამომდინარე იქედან, რომ აი აღნიშნა აქ კუკამ, რომ ჩვენ თითოეული ჩვენგანი ამ ორგანიზაციის მონაწილე რაღაცნაირად ამ პატარა რეგიონში ჩვენ ამით ქმნიდით ჩვენ თითოეულ მათგანს, ჩვენგანს ჰქონდა ჩვენი საქმე და ასე ვთქვათ საზოგადოების გარკვეულ ჯგუფებს ჰქონდა ჩვენს აზრებთან წვდომა და აქედან გამომდინარე რაღაცა გამოიკვეთა ჯგუფი, რომლებსაც შეგვეძლო რაღაცნაირად დაგვეწყო რაღაცა საქმე ზოგადად, გაგუერთიანებინა ეს შეხედულებები და ამის ესე ვთქვათ საბაბი აღმოჩნდა ის, რომ უცბად მოხდა ისე, უკრაინაში დაიწყო ომი. ამის პარალელურად გააქტიურდა საქართველოში მოგეხსენებათ რუსული პროპაგანდისტული მანქანა კონსერვატული მოძრაობის სახით და ყველა რეგიონში, საქართველოს მასშტაბით, ყველა რეგიონში დაიწყეს ოფისების სწრაფ-სწრაფად გახსნა. Мохта ერთ დღეს ისეთი რაღაცა, ვაციცის ყველამ, გაიხსნა Altinfos ოფისი, უпростоრად გაიხსნა რაღაცა 20 წუთიანი, ესე ვთქვათ, პრეზენტაცია ქონდათ და ამის შემდეგ, ну, იმ ოფისში ესენი უკვე აღარავის აღარ უნახავს, მაგრამ ჩვენ ძალიან კარგად ვიგრძენით საშიშროება. Ჩვენ მივხვდით, რომ თითოეული ადამიანი გაერთიანების გარეშე აი ამ ძალიან დიდ ტალღას ვერ დაუპირისპირდებოდა და აქედან გამომდინარე გავერთიანდით და მოხდა ჩვენი ორგანიზაციის ჩამოყალიბებაც, ზუსტად აი ამას დაუკავშირდა და ნელ-ნელა დავიწყეთ ის აქტივობები, რისი მომსწრეც თითოეული ოზურგეთელი და არა მარტო ოზურგეთელი, მთლიანად საქართველო გახდა
Da, vrat cum am dat guacus sau malat, e italian, argi, că mă pitam, am gândit, am avut aromat o zurgete, s-a arătat să trens, să tu cata amint șeucnit, mă plec, am ucal că mă drobis, gansa cu talent, amint șeucnit, ir David, trens, mă plec. Ar ce e bine, mădrăubas, mi-a dat coisro, coela, ce e gani, tanabrat, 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 Doar că ertia ne bizgarește. Picior, coala, cum e tagani, dar marcxte. Ba, Isruse, tu mi-ai xalxit, dar marcxte bine. Nu le bici. Să cartoloși, ha propaganda se cebuian. Am organizații, este xni, anu pisepsase. Avem sotis mi coala bici. Da, protestii am uite iman, că de altfel o zugeci, anu cei mici obli urcăreși, să dau vede că visează armi de da ușvaro. Cei mici mocala kebze, iese, îmi ucme de unde tu înși ciau bici, tu Isrusul din arătivi. Da, asta e un lucru care e foarte important, pentru că să cartoluri, chiar am arătat curiași, să plioși, să dăgăm nevoie și după, dar Israel, o la cartoluri s-au luat, dar sunt nevoie de rămas. Dar e care? Pe clop tu ară, m-am mudră, obas, și am dat rasa că mi-e tema organizației, sa ha, isi cneva politicuri organizația, isi cneva arasa, am tarobă organizația, mă cred, rac, uthit mușa, obas, că e gmă, da, apirep, da, atât tavare, apirep tu ară, politicuri organizație, ptan, politicuri parte, ptan, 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 obas, s-a interesat, ai să-ți spui, cu ca am momentul istoric, nu uaclos perioadă, nu contextul roit, sau de ce mi-am luat aici schiadesc o perioadă, dar am atât de bine, sau schiadesc o sacmia, sau schiadesc o mimartuleba, sau schiadesc o profesie și mușaobs, da, gaertiane, bat, are este formalul gaertiane, ba, am schiadesc o perioadă, aromat genul adamiane, bis, erti sa ertu business. Nu, simt că am momentul istoric, uaclos perioadă, arg beg, m-am trăgat, ca, arasam tarobo organizații, რაღაც ფორმატში ჩამოყალიბდეთ მითუმეტეს პოლიტიკურ აქტივობებს ამ თვალსაზრისით გამოვრიცხოთ ჩვენი მიზანი არის აბსოლუტურად სამოქალაქო ანუ მოქალაქის დაბრუნება რა საზოგადოებაში როგორც ესეთის რა თქმა უნდა ჩვენ ყველა ადამიანი რაღაც ღირებულებების მატარებელი ვართ შეხედულების მატარებელი ვართ პოლიტიკური არჩევანიც გვაქვს მათ შორის რელიგიურის და ასე შემდეგ თუმცა ამ პროცესში მე ჩემ თავს და ზოგადად ჩვენ ადამიანები ამ ორგანიზაციას ხედავთ როგორც წმინდა მოქალაქე საზოგადოებრივი აქტივისტის ფორმატით ყოველგვარი აი იმისგან დაცვი რასაც ვლაპარაკობთ რომ საზოგადოებრივი აზრი იყოს მნიშვნელოვანი და რაღაც გარკვეული ფუნდამენტურ შეთანხმებას მივაღწიოთ, რომ არ გვინდა ძალადობა, ვიცოდეთ ვინ არის მტერი, რომ გვინდა სამართლიანი თავისუფალი გარემო, დემოკრატიული სახელმწიფო. Ამ აზრში და ყველაფერი რაც ამას უპირისპირდება, ჩვენ ვეცდებით, რომ ჩვენი მშვიდობიანი, თქვათ, კონსტიტუციის მონიჭებული ყველა რესურსით, ჩვენი გონებრივი, ფიზიკური, თქვათ, და სხვა პროფესიული რესურსებით, ამას შევეწინააღმდეგოთ ცხადია მშვიდობიანი და კონსტრუქციული, თქვათ, მოქმედებების ფარგლებში. Ეს არის ამ მომენტისთვის, ჩვენ რაც ვთქვათ, გამოძრავებ და რა მიზანიც გვაქვს. Დანარჩენ ახლა სამომავლოდ ანუ ძალიან შორტ მიზანში, სინამდვილეში, ვთქვათ, შესაძლოა რაღაც პერსპექტივაში აი არასამთავრობო ორგანიზაციაც გარდაიქმნას, მე იყოს ამაზე დაბარაგმანი. ჯერ მაგას არ ვფიქრობ და ეს ფორმატი მომწონს მე პირადად და შენ რომ ფორმატ ემხრობი ნინე და როგორ წარმოგიდგენია სამომავლოდ თქვენი მუშაობა.
Vetan Hmebi, am șemtrova și cu casna am diluat, train David, recamo ca la coactivismit, dar este forma, am tutat și tu ai să-mi acum opri leveli, train vehmia nebitoila, im problemul sa itrepsat, am tutat sus, admu ca la cape, sa dar tept, train dați viort, au gori, politicuri, patetic izgan, am etapze, e sargani hileva, ne-am diluat, ragața politicuri mimatuleba, am ragața arasanta, robo organizația de galerie, am tutat gergerobitara. Ჯერჯერობით ძალიან ბევრი საკითხი არის ჩვენ საზოგადოებაში გადაუწყვეტელი, რომელსაც ჭირდება რეაგირება, სასწრაფო რეაგირებაც და ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ჯერჯერობით აი ამ ჩარჩოებიდან არ გამოვიდეთ, სამოქალაქო აქტივიზმის ჩარჩოებიდან და რაღაცნაირად შევქმნათ ის ამინდი, რომელიც რაღაცნაირად ჩვენ საზოგადოებას უფრო დაამშვიდებს, შეარიგებს, უფრო კონსოლიდაციისკენ მომართავს და რაღაცნაირად აუცილებლად უნდა გქონდეს დიალოგი და აუცილებლად ჩვენ უნდა ვესაუბროთ ერთმანეთს. ჩვენ, ჩვენი სამოქალაქო მოძრაობა არაფერს არ ვაშავებთ, ჩვენ არც ომი არ გვინდა და არაფერი ცუდი არ გვინდა ამ სახელმწიფოსთვის, უბრალოდ ჩვენ გვაქვს კითხვები, ჩვენ გვინდა პასუხები ამ კითხვებზე და ჩვენ გვინდა უბრალოდ ვიცხოვროთ თავისუფალ დემოკრატიულ ქვეყანაში და სამართლებრივად გამართულ ქვეყანაში. Ჩვენ სხვა ამ წუთას არაფერი არ გვინდა განსაკუთრებული და გზადაგზა თუ რაღაცა პრობლემები გამოიკვეთება, ვთქვათ, როგორიც იყო Alt-info და ეს რუსული პროპაგანდა და რუსული ნარატივის ესე ვთქვათ უფრო გაღმავება, შეიძლება გზადაგზა რაღაცები კიდე უფრო მეტი რაღაც გამოვლინდეს, ჩვენც რა თქმა უნდა იქაც მივიღებთ მონაწილეობას და ჩავერთვებით და თუ საჭირო იქნება იქაც გვექნება დიალოგი და რა თქმა უნდა აქციებიც იქნება, პერფორმანსებიც იქნება და ზოგადად აი ამ კუთხით ვაპირებთ, რომ განვავითაროთ ჩვენი მოძრაობა ჯერჯერობით. აი საბაშე, როგორ უყურებ თქვენ პოლიტიკურ პარტიებთან თანამშრომლობას და მე ვადევნებ მუდმივად ვაშუქებთ თქვენს აქციებს და თქვენ გამაღიზიანებელია ერთგვარად პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები, როცა თავიანთ პარტიას წამოწევენ წინ და ეს რაღაცა თქვენთვის დამაბრკოლებელია. თქვენ როგორ უყურებთ სამომავლოდ თქვენ მასთან ურთიერთობას და თქვენს ორგანიზაციის საქმიანობას ამ კუთხით? Ჩემი პირადი აზრია ამ შემთხვევაში, რომ ან პოლიტიკური პარტიები ნებისმიერ, რომელიც იმ იდეოლოგიას იზიარებს, რომ საქართველოს დამოუკიდებელი უნდა იყოს, თავისუფალი უნდა იყოს, ნებისმიერ ადამიანს, როგორც წეგანა აღნიშნა და როგორც ჩვენ თითოეულმა ჩვენთაგან აღნიშნა, ნებისმიერ ადამიანს, რომელსაც იგივე იდეოლოგია აქვს და გაერთიანების სურვილი აქვს ჩვენი სამოქალაქო საზოგადოების, რა თქმა უნდა მივესალმები და ჩვენ გვერდით ვიგულებთ და პირიქით მათ გვერდში ვიგულებთ, თქო ეს არ უნდა იყოს პოლიტიკური პარტიის სარეკლამო გამოყენებული სულა ანა ბიჯი, იმიტომ რომ ჩვენ არ ვაცხადებთ ჩვენ პოლიტიკურ თქვათ ინტერესებს ან რომელი პარტიის ხარდაჭერებათ ასე თუ ისე, ამიტომ ვცდილობთ რომ ნებისმიერ ადამიანს, რომელიც დაუჭერს ხარს, რომ სამოქალაქო საზოგადოება უნდა გაერთიანდეს, იმიტომ რომ ამ გაერთიანების დამერთიანების შეგრძნების გარეშე არ გამოავირავა შენებ ქვეყანას, ვერ გავწმენ საქართველოს ჩვენი მტრებისგან და ვერ ვიქნებით ის, რაც გვინდა რეალურად იყოს და ამაში დარწმუნებული ვარ, მოსახლეობის 99% დაგვეთანხმება, რომ ჩვენ ძლიერი ქვეყანა გვინდა, თავისუფალი და დამოუკიდებელი, არ გვინდა რომ ვინმეს დამოუკიდებელი ვიყოთ არც ეკონომიკურად, არც ნებისმიერი სახით. ამიტომ მე რა თქმა უნდა ნებისმიერ ადამიანს, როგორც აღმ შეგულია დღეს ჩვენ გვერდით და თუ ჩვენ მოსაზრებებს იზიარებს, იყოს ჩვენ გვერდით, მიიღოს მონაწილეობა ამ აქტივში, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, როგორც კი სამოქალაქო საზოგადოება იქნება მაგარი და იქნება ფეხზე მყარად ნებისმიერი პოლიტიკური პარტიისთვის, ეს იქნება სიგნალი, რომ ხალხზე უნდა იმუშაონ, მოქალაქეებზე უნდა იმუშაონ და არა კერძო პოლიტიკურ ინტერესებზე რა. და რასაც ფიქრობ, ამ მოძრაობით, ჩვენი სულისკვეთებით, ჩვენი ინტერესებით მივაღწევთ იმას, რომ რეალურად პოლიტიკური პარტიები ჩავაყენოთ ხალხის სამსახურში რა. და ავამატებდი ნინო, თუ შეიძლება რაღაც თქმა მინდა, რომ ესე იგი ღია ვართ ცხადია ფორმატში, რასაც საბამ ვილაპარაკა, რომ ანუ ნებისმიერი თქვათ პოლიტიკური ფიგურაც ადგილობრივ დონეზეც და ნებისმიერი ვინც ჩვენს თქვათ აქციას ან ჩვენს მიზანს შეუერთება, ცხადია შეუერთება როგორც მოქალაქე და ჩვენ ამის წინააღმდეგ არ ვართ, მაგრამ არსებობს აი წითელი ხაზები, რომელთანაც მე პირადად და არც ჩვენი ორგანიზაცია არანაირ თანამშრომლობას არ განიხილავს. თქვათ პირდაპირ შემიძლია მე დავასახილო, ესენი ეს არის პრორუსული აი ძალადობის ომის პროპაგანდის განახორციელებელი ხალხი, რომელიც თითქოს პოლიტიკური ფორმით რაღაც ყალიბდებიან და სინამდვილეში მტრული სახელმწიფოს დასაყრდენი და ის მათი ინტერესები
ეს გამტარებლები არიან, ეს შე ახალი კონსერვატული მოძრაობა რასაც ქვია, ეს პატრიოტ ალიანსი მათ შორის ის ერი რო იყო ლევანმასაც რომელიც აღარ არსებობს, მაგრამ ეს ადამიანები მოძრაობენ ამ ყველაფერში, რაღაც სახალხო პარტია და რაღაც ფალავანდიშვილების მოძრაობა და ამ ტიპის ხალხთან არის წითელი ხაზი პირადად ჩემთვის, რომელიც იქიდან გამომდინარე რომ ესენი არიან ადამიანები, რომლებიც ებრძვიან პროგრესს, განვითარებას და თავისუფალ აზრს. სინამდვილეში ჩვენ წარმოადგენთ საზოგადოების უმრავლესობას, ანუ რაღაც დაჩაგრული, რაღაც იმის ამოსაცილად კი არა, საზოგადოების უმრავლესობა წარმოადგენთ, მისი არჩევანის უმრავლესობა წარმოადგენთ, უბრალოდ ჩვენი მოძრაობა ცდილობს კონსოლიდაცია მოახდინოს იმ ადამიანების რაღაც კონკრეტულ დროს, კონკრეტულ ფორმატში და რაღაც ორგანიზება ავიღოთ საკუთარ თავზე, რომ ეს აზრი იყოს გავრცელებული ფართო და კონდეს, ვთქვათ, დღის წესრიგში არსებობდეს რა. აი, საინტერესოა ეს ორგანიზაცია და თქვენი მოძრაობა უბრალოდ ერთჯერადად შექმნილია იმ ფონზე, რაც უკრაინა რუსეთში მიმდინარეობს, ომზე, ანუ სამომავლო გეგმებზე. თქვენ გამოჩნდით მაშინ, როცა ალტინფოს ოფისების გახსნა დაიწყო აქტიურად, ვთქვათ, გურიაში. თქვენი სამომავლო გეგმები, ვთქვათ, თქვენი პლატფორმა შეიცვლება თუ არა, რა მიმართულებით იმუშავებთ და გაზდით თუ არა თქვენს არიელს, ვთქვათ, მუშაობის და თემატიკის. საინტერესოა ესეც. ანუ გაზდი გურიის ბარგლებს ჩავეკეტები თუ არა? ხო, ანუ და ვთქვათ, თემატიკა შეიცვლება თუ არა, ვთქვათ, ღმერთით დამთავრდება რუსეთ-უკრაინის ომი, კარგად ისე როგორც უნდა დასრულდეს, მაგრამ თქვენი ორგანიზაცია დაიხურავს ქუც და დასრულდება სამოქალაქო მოძრაობა თუ კვლავაც აქტიურად მუშაობას გადაგვწყვეტთ? კი, დღეს გამარებულ ჩვენ ასე უყურებთ ამ ყველაფერს. ეს რუსეთ-უკრაინის ომი, ვთქვათ, ანუ რუსეთის აგრესია პირდაპირ ვთქვათ, იყო რაღაც ბოლო წვეთი ან რაღაც იმპულსი, რომელმაც რაღაც მაქსიმუმზე აიყვანა ეს დაძაბულობაც და ჩვენი ვთქვათ ემოციებიც მათ შორის და უკვე დავინახეთ საჭიროება, რომ რაღაცა შექმნილიყო და ეს იყო ბიძგი რა, იმპულსი, რომელმაც ეს ადამიანები ჩვენ ამ საზოგადოებაში ვარცებობთ, რაღაცა ჩვენ სივრცეში მოქმედებთ ისე, როგორც ეხლა აწევაპირებთ მოქმედებას, უბრალოდ გავერთიანდით და ეს ერთიანობის ძალა თვითონ მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, მე არ მგონია, რომ თქვა თავისუფლებისთვის ბრძოლა და დემოკრატიისთვის ბრძოლა რაღაც ეტაპზე უნდა გაჩერდეს რა. ჩემი სურვილი იქნება და ასე უყურებთ ყველა ახლა ჩვენ რაც გვილაპარაკია რა ამ მოკლე პერიოდში, რაც გადაწყვიტეთ, რომ ესეთი მოძრაობა გაგვეკეთებინა, ეს არის აბსოლუტურად ხანგრძლივი ადაზე გათვლილი და სამომავლოდ ყველა ჯანსაღი პროცესის ავანგარდში მყოფი და წამომწყები. ესე უყურებთ ამას, რომ მიზანი არ შეიცვლება, რა თქმა უნდა, თავისუფლების სფერო, აი კონტექსტი ფართოა და თავისუფლების წინააღმდეგ მებრძოლი ყველა აზრის წინააღმდეგ ვიქნები ჩვენ და დარწმუნებული ვარ, რომ აი არასდროს არ ყოფილა თქვა ისტორიაში, რომ რაღაცა თავისუფლება სამუდამოდ ვინმეს დაემარცხებინოს. ბოროტებები მარცხდება ყოველთვის და არც ამ შემთხვევაში არ მოხდება ეგეთი რაღაცა და ჩვენი ეს მოძრაობა ამ ფორმით იქნება თუ შეიძლება ხანგრძლივი პერიოდის შემდეგ სხვა ფორმა მიიღოს ან რაღაცა ჩამოყალიბდეს, მაგრამ ეს აზრი, ვიდრე ჩვენ ეს შესაძლებლობა და რესურსი გვექნება საკუთარი თავის და ამ ფარგლებში ვიქნებით, მე პირადად ვაპირებ, რომ იყო და თქვათ ეს ორგანიზაციაც დარწმუნებული ვარ იქნება რა. ყოველ შემთხვევაში ჩვენი მიმართულება, მიზანი და საურები ესეა რა. ამიტომ ვინ ეშენი გზელვანიანი გეგმები ამ მოძრაობასთან დაკავშირებით, თუ შეიძლება რო გითხრათ? გეტყვით, ანუ ჩვენი სახელწოდება, თავისუფლება, ეს სიტყვა უკვე იმდენ რაღაცას მოიცავს, რომ ჩვენ ნახეთ ახლა ძალიან შორს ისტორიულ რაკურსში რო არ გადავიდე, ჩვენი ქვეყანა მუდმივად არის ბრძოლაში. თავისუფლების მოპოვებიდან 33 წლის თავზეც ჩვენ ფაქტიურად ყოველწლიურად წელიწადში რამდენჯერმე გვაქვს ისეთი გამოწვევები ქვეყანაში, რომ ფიქრობ, რომ ეს მოძრაობა ძალიან დიდხანს იქნება. იმიტომ რომ აი რუსული პროპაგანდა, რომელიც საქართველოში ძალიან ძლავრად არის ფეხმოდგმული, ძალიან რთული არის მასთან ბრძოლა. თუ არა ჩვენნაირი ადამიანების ერთობა და თუ არა ზუსტად აი ჩვენი დაუღალავი შრომა ყოველდღიურად ფიქრი იმაზე, თუ როგორ შეიძლება ამ ადამიანებს ვესაუბროთ, როგორ შეიძლება ჩვენი საზოგადოება აი ამ ღრმაძილიდან გამოვიყვანოთ და როგორ შეიძლება რომ საქართველო დაუბრუნდეს თავის ესე ვთქვათ ბუნებრივ გენეტიკურ მდგომარეობას, რომ ჩვენ გვიყვარს თავისუფლება, ჩვენ ასეთი ხალხი ვართ, ჩვენ თავისუფლების გარეშე უბრალოდ მონობაშიც ვერ ჩერდებით და აქედან გამომდინარე საბრძოლო ძალიან ბევრი იქნება და ვფიქრობ, რომ ამას ცოტა დრო არ დასჭირდება
Da, ჩვენ albat ყველანაირად შევეცდებით, რომ ეს ბრძოლა რაღაცა ისეთ კონდიციამდე მაინც მივიყვანოთ, რომ თუ ვიღაცა ჩაიბარებს მე უკვე ჩვენს თქვათ ნამოღვაწარს და ასე შემდეგ არიტყვიან თქვათ ცუც ჩვენზე, რომ აი ჩვენი წინაპრები რაღაცას ვერ აკეთებდნენ კარგად, რაღაცას ვერ გაართვეს თავი. Ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით, სანამ შევძლებთ ვიბრძოლოთ, ესე იგი ადამიანის ყველაზე მთავარი მონაპოვარისთვის, ეს არის თავისუფლება და ჩვენი მუდმივი გამოსავალი, თუ რამე აქცია, თუ რამე დაიგეგმება და თუ საერთოდ რამე გვენდომება ამ ქვეყანაში, ამისი თავი და თავი და ამისი ძირი იქნება ყოველთვის თავისუფლება და აქედან გამოვალთ ყოველთვის და იქნებით ჩვენი ხალხის, ესე ვთქვათ, მაჯაზე გვექნება ხელი, რომ ვიცოდეთ ზუსტად მათ რა სურთ. Საბაშ, თუ შეიძლება, ქვენ როგორ ხედავთ? Ხო, მე დავამატებდი იმას, რომ თავისუფლებას და დამოუკიდებლობას დაცვა ჭირდება და ყოველ წუთიერი უნდა იყოს ეგ დაცვა, ანუ არ მაქვს პროგრამა მინიმუმი, სადაც ვიტყვი, რომ აი მე ხელებს დავიბანდი და აი ვსიო, ეხა თქვა დამოუკიდებლები ვართ რუსეთი მოვიშორი და ხელს დავიბანდი, წავალ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პრობლემა ყველა მიცი ჩვენ ქვეყანაში. ამიტომ გვინდა ჩვენ ეს მუხტი რა ჩვენში, რაც ყველა ჩვენ თაგანში, ყველა ჩვენს თანამებრძოლში, თუ ჩვენ თანამოაზრეში გადავდოთ ყველას იმ ადამიანებს, რომლებიც შეიძლება ახლა ტელევიზიიდან ან Facebook-ის საშუალებით ვიყურებდნენ სანამ გვისმენდეს, რომ იცოდნენ, რომ მათში რეალურად ძალა, ისინი არიან და ისინი უნდა კანახობდნენ ჩვენ ქვეყანას და ჩვენ ხელისუფლებას ნებისმიერს და ნებისმიერ ოპოზიციასაც, როგორ უნდა წავიდეთ და საერთოდ უნდა წავიდეთ, იმიტომ რომ მიგვაჩვიეს ჩვენ სამწუხარო და ნიჰილიზმი დათესეს დიდი ხანია ჩვენში და მიგვაჩვიეს, რომ არაფერი გამოვა ამ ქვეყანიდან. არა ხალხო, არაფერი არ გამოვა რა. თუ ესე ვიჯდებით სახლში, თუ არაფერს არ გავაკეთებ, თუ არ გადავდგავთ ნაბიჯებს, თუ ჩვენ ციბძოლას ჩვენ თვითონვე არ მოვიგებთ რა, არავინ არ მოვა რა დროს და არ გვეტყვის, რომ აი თქვენ დამოუკიდებლობას ახლა გაჩუქებ და ჰე, ბედნიერები იქნებით. არა რა, ბედნიერებას მოპოვება ჭირდება და ამიტომ უნდა ვიბრძოლოთ და არ მაქვს პროგრამა მინიმუმი კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ რისმერიც ვიტყვი, აი ვსიო, მე ჩავთვალე ჩემი თავი ამ წურულად, იმიტომ რომ ამას მივახციეთ, იმიტომ რომ მაგას დიდი ხანი ბრძოლა დაჭირდება და ყოველ წუთიერი ბრძოლა. ამიტომ მინდა ყველა ადამიანი, ყველა გურული, ყველა ქართველი, ყველა თავისუფლების მოყვარული ნებისმიერი მსოფლიოს ნებისმიერი კუთხიდან ეს მუხტი გაიზიაროს და გაიგონ რეალურად, რომ ჩვენ ნებისმიერ ადამიანებს გვაქვს ძალა, რომ შევცვალოთ რეალურად, რეალურად ცვლილები მოვიტანოთ, იმიტომ რომ შეგრცხვევა, მე შეგრცხვევა იმის, რომ ყველა დამარცხდებით, შეგრცხვევა ამ ბრძოლას თუ წავაგებთ, არამარტო ჩვენ წავაგებთ, წაგებული ჩვენი შვილების და შვილიშვილების და ჩვენი ნების მომავალი თაობა იქნება წაგებული ამ ომში და ამიტომ აუცილებლად მოსაგები გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ ეგეთი ხალხი ვართ, ყოველთვის ვიბრძოდით თავისუფლებისთვის, მართალია ხან გვიყვარს ამოწოლა და მე ნებიურობა, მაგრამ ცოტა მუხტი გჭირდება და ვცდილობთ, რომ ეს მუხტი, ეს დადებითი ენერგია ყველას გადავდოთ, იმიტომ რომ ჩვენ სხვადასხვა აზროვნების შეიძლება ადამიანები ვართ, მაგრამ ერთი იდეის გარშემო გაერთიანებული ადამიანებია და რომლებსაც გჭირდა, რომ სამოქალაქო საზოგადოების წამოწევით უკანახებ დღის წესრიგს საქართველოს და ფიქრობთ, რომ ეს მუხტი არამარტო ოზურგეთს, არამარტო გურიას და ქვეყანას გადაედოს, იმიტომ რომ ყველა ადამიანმა იგრძნოს, რომ ჩვენ ორგანიზაციაში არის ისევე თანაბარი, როგორც ნებისმიერი ჩვენ აქ მსხდომი, იმიტომ რომ ყველა ნებისმიერი გადაწყვეტილება მინდა რომ მივიღოთ თანაბრად, მივიღოთ ყველა მონაწილეობა, იმიტომ რომ რეალურად იგრძნოს ადამიანმა, რომ ის უნდა იყოს ჩართული ყველა პროცესში რა. გასაგებია. როგორ შეხვთ ზოგადად გურია, გურულები, ოზურგეთი ახალ მოძრაობის ჩამოყალიბებას, რამდენად აქტიურია გურიაში სამოქალაქო აქტივიზმი? გამომდინარე იქედან, რომ სულ რამდენიმე დღე არის, რაც ვთქვათ, ამ ფორმატში გადავინაცვლეთ, შემიძლია გითხრათ განხორციელებული რამდენიმე აქციის ფარგლებში, ვთქვათ, ადამიანების დამოკიდებულებები. მაგალითად, აი კონსერვატული მოძრაობის წინააღმდეგ აქციის შემდგომ, აი არ ვიცი, არ დარჩენილა არც ერთი ვთქვათ მასშტაბური ქვეყნის ფარგლებში მაუწყებელი არც ერთი შოუ, რა ვიცი, არც ერთი ისეთი გამოცემა, რომელმაც ვთქვათ არ მიიწვია ჩვენ აი ამ ვთქვათ მოძრაობის ერთ-ერთი დამფუძნებელი და სულიჩამდგმელი ირმა გორდელაძე, ხო? ადგილობრივ საზოგადოებაშიც უამრავი ესეთი დამოკიდებულებები არის და თქვათ იმ აქციის ფარგლებში ჩვენს მიერ დანონსებული რაც იყო მომსვლელთა რაოდენობაც ამაზე მეტყველებს, რომ ხალხში არის მოთხოვნილება იმისი, რომ ოდესმე ჩვენ შევთანხმდეთ და ერთხელ ამოდამოდ ეს მტრული სახელმწიფოს იდეების და რაღაცა მისი მიზნების განმახორციელებელი ადამიანებს უთხრათ, რომ ეს არის სირცხვილი, ეს ანუ მე ჩვენ რაღაცა ამათი იმადგან განსხვავებით დევნის რეჟიმში არ ვართ რა, მაგრამ პირადად ჩემი აზრი მოსაზრება არის და თქვათ
organizații modrăubat solicitat să sare zro, ai coala matgans unde ți-ai nodis ra, mati cuțașii gamos la unde ai o sirtșuie. Imitoro isini a câte pe coala pers ro vihot imi ce opșii romersi zâhla vorda, săi tot arcondes mama valda a verganuit a detai dresat răgază dres gaixna შემდგომი რაღაც ოფისის გააკეთეს რაღაც ბანერი და ის გამოკლეს და საბათს და ნინეც იყვნენ იქ ვთქვათ პროტესტს გამოხატავდნენ და აი ადამიანი ვისაც ეს ფართი ეკუთვნის პირდაპირ ამბობს რომ მას უნდა რომ რაღაცა რუსეთმა გაიმარჯოს ამ ომში და აი როდესაც ვთქვათ ამ უკრაინაში მიმდინარე მოვლენებს უყურებ შეიძლება ცოტა ფორმატი ის არის მაგრამ აი შეუძლებელია ვთქვათ ქართველი დაღუპული ჯარისკაცებით მათ შორის ან იქ მიმდინარე მოვლენებზე ცრემლი შეიკავო ადამიანმა რა აი და რაღაც რა გულმა უნდა გაგიზოს ამას უყურებ და ამის ფონზე რომ ვიღაცა გამოდის და ანუ ვიღაცა ამბობს ან ასეთ პოზიციას აფიქსირებს ან ამისთვის იღწვის რომ იმ ბარბაროსო ურდონ რაღაცა გამოიმარჯოს მე ჩვენ იქ მიგვაერთოს და იმაზე ალაპარაკოს ოღონდ რომ რაღაცა ბავშვებს რო ხო მე მაღაში მე არ ვარ ეს არა მე მინდა რომ რუსეთმა და გამოიმარჯოს და რაღაცა სოდომ გომორის დაშვების გამო იჯება და აქეთ ჯვარსამოფარებული რაღაცა ესეთი ხალხი არის სამარცხინო პირდაპირ ვთქვი და ესეთი ხალხი ეს არის ან სასარგებლო იდიოტებად გამოყენებული ან პირდაპირ რაღაც სარგებელზე მიბმული რომელიც ყიდის თავის იდენტობას და თავის ეროვნულობას და რა ვიცი ყველაფერს რა ჩვენთვის აი მე ჩემთვის პირადად მე მაგაჩი აი რო გითხათ რაღაც მომავალს დიდ საფრთხეს ხედავ ვერ ხედავ არ ხედავ რა მათი პროცენტულობა და არეალ განსაზღვრული მაგრამ ეს არის მორალური და ღირსების საკითხი რომ ესეთი ხალხი თქვათ ესეთი ხალხი გზნობდნენ შეურაცხყოფას მისი საზოგადოებაში გამოჩენის შემდგომ და იყვნენ სამარცხვინო მდგომარეობაში რა ეს იქნება მათთვის საჯელი რაც რეალურად ეკუთვნის და ჩვენ სინამდვილეში ახლა ამის პირობების შექმნას ვაპირებთ ოღონდ მართალი აზრის სწორი აზრის გავცელებით რა და არა რაღაცა იმდენი და მუხარებით რასაც ის მეორე მხარე აკეთებს და არაერთელადოა განხორციელებია მოკლედ ნინე სანამ მოგეცემა საშუალება და თქვენ გასცეთ ამ კითხვას პასუხი მანამდე ვნახოთ მომზადებული სიუჟეტი ზუსტად ამ თემაზე როგორ უყურებს გურულები ოზურგეთელები ახალი მოძრაობის ჩამოყალიბებას რამდენად მნიშვნელოვანია სამოქალაქო აქტივიზმი გურიისთვის ოზურგეთისთვის ვნახოთ მომზადებული სიუჟეტი რუსეთ-უკრაინის ომის დაწყების დღიდანვე ოზურგეთში სამოქალაქო აქტივისტები, რიგითი მოქალაქეები გააქტიურდნენ და რუსული აგრესია უკრაინის მისამართით გამოსვლებითა და საპროტესტო აქციებით გააპროტესტეს. რუსეთ-უკრაინის ომს დაემთხვა პრორუსული ძალების საქართველოს რეგიონებში მასიურად გამოჩენა. ამ კუთხით გამონაკლისი არც გურია და ოზურგეთი იყო. გურიაში და ოზურგეთში სამოქალაქო აქტივისტების აქციების და პროტესტების მთავარი მიზეზი კი რუსეთ-უკრაინის ომთან ერთად კონსერვატიული მოძრაობისთვის ოფისების გახსნაზე წინააღმდეგობის გაწევა იყო. პერმანენტულმა აქციებმა და პროტესტმა აჩვენა, რომ საზოგადოება ითხოვდა სამოქალაქო მოძრაობის ჩამოყალიბებას, რომლის ერთადერთი მიზანი თავისუფლებისთვის ბრძოლაა და მშვიდობიანი გზით აქტიურობით პრორუსული ძალების არდაშვებაა გურიაში. ამასვე აცხადებენ სამოქალაქო მოძრაობა თავისუფლებისთვის დამფუძნებლები. ჩვენ დავაფუძნეთ სამოქალაქო მოძრაობა თავისუფლებისთვის. ეს ორგანიზაცია იბრძვის ამ ქვეყნის თავისუფლებისთვის, ებრძვის რუსულ პროპაგანდას საქართველოში, რუსულ ნარატივებს საქართველოში და ეს საჭიროება ყოველთვის იდგა ჩვენ ქვეყანაში, თუმცა ეხლა გამძაფრდა ეს საჭიროება. უკრაინის ომმა გვაჩვენა, ეს მეხუთე კოლონა გამოვიდა, ესე ვთქვა, სააშკარაოზე ქვეყანაში და ვფიქრობ სამოქალაქო აქტივიზმით პროტესტით აი ეს ადამიანები დამარცხდებიან. პროტესტი იქნება რა თქმა უნდა კანონის ფარგლებში, მაგრამ მწვავე პროტესტი იქნება მათ წინააღმდეგ. მგონია რომ ძალიან მნიშვნელოვანია ახლა ის ჩვენ რასაც ვაკეთებ და ზოგადად არის დრო ნამდვილად დადგა იმის რომ სამოქალაქო სექტორმა თავისი თქვა თქვას მიმდინარე მოვლენების ფონზე. თვითონ ამ მოძრაობას რაც შეეხება მე ვარ ერთ-ერთი წევრი ამ მოძრაობის და ჩვენი ნუ ამ ეტაპზე ჩვენი პირველი მიზანი რაც არის ეს არის ამ ანტირუსულ განწყობებთან ბრძოლა და კონკრეტულად ამ დაჯგუფებასთან ალტიმფოსთან და კონსერვატიულ მოძრაობასთან. დავიწყეთ სამოქალაქო მოძრაობა თავისუფლებისათვის გურიაში ახალგაზრდებმა მოქალაქეებმა ზედმეტად ვირთვითართ თავსა ვართ აქტიობაში ჩართული იმიტომ რომ არ გვინდა პრორუსული ძალების გააქტიურება გურიაში და ზოგადად საქართველოში. ჩვენი თავარი მოთხოვნა არის რომ ქვეყანაში იდება სწორი განვითარება, მშვიდობა, სტაბილურობა და ამის გარანტი არის მხოლოდ ევროკავშირი და არა მომპარი ბოროტების ბუდე რუსეთის იმპერია. როგორც კი რუსეთ-უკრაინის ომი დაიწყო და პრორუსული ძალები გააქტიურდა, ჩვენს გავააქტიურეთ ჩვენი სამოქალაქო მოძრაობა თავისუფლებისათვის, ყავს ძალიან ბევრი მომხრეები და ამ წუთში აქტუალური არის
მათი ოფისების დახურვა შვიდობიანი ცივილური ფორმით ზუგეთში, ლანჩხუთში და ჩოხატაურში. Სამოქალაქო მოძრაობები ნებისმიერი ადამიანის გაერთიანებად, განურჩევლად, სტატუსისა და ესე ვთქვათ, რაღაც პარტიულ ჭრილში ჩვენ არ განვიხილავთ, ყველა ადამიანი არის მოქალაქე, ვინც ჩვენ სამოქალაქო მოძრაობაში მოვა, ყველასთვის კარიერა, რაღაც ერთ საქმეში ერთიანი ვიყოთ და ეს ერთიანობა არის ჩვენი სამშობლოს ნათელი მომავლისთვის და თავისუფლებისათვის ბრძოლა. Სამოქალაქო აქტივიზმი რომ შედეგს დებს, ეს ვიცით ყველა. Და მოდი ეს ტერმინი და ფუნქცია მოქალაქე გავაცოცხლოთ. Самомолод გახდება თუ არა მოძრაობა თავისუფლებისთვის პოლიტიკური ორგანიზაცია, ამას დრო და განვითარებული მოვლენები გიჩვენებს. არა ჩირმოპოლ იმპერიას! გაუმარჯოს თავისუფალ საქართველოს! Მოკლედ გეძლევათ ნინე საშუალება იმისა, რომ თქვა, რამდენად ფიქრობთ, რომ კეთილგანწყობილი ადამიანები უფროა თქვენი ორგანიზაციის მისამართით თუ პირიქით? Ალბათ ამ ხრივ ექსპერტად ვერ გამოვდგები, მაგრამ რა ვიცი, აი ჩვენ სამეგობროში და იმ წრეში, ვთქვათ, სადაც ჩვენ გვიწევს, რომელ წრესთანაც ჩვენ გვიწევს ურთიერთობა, არა მარტო გურიის მასშტაბით, ძალიან კარგი გამოხმაურება აქვს მოკლედ ამ ორგანიზაციის ჩამოყალიბებას. Რაც შეეხება ზოგადად, ვერ გეტყვით ახლა, ალბათ რუსეთუნეებს არ მოეწონებათ დიდად და იმიტომ არის, რომ ხან რომელ პარტიას მიგვაწებეს, ხან რომელ, ასე ვთქვათ, მოძრაობას მიგვაწებეს, ხან რას მუდმივად გვეძახიან, რომ ვართ ლიბერასტები, ვართ LGBT-ები, ну აი ძალიან რაღაცნაირი სასწაული კომენტარები გვხვდება ყოველდღიურად მოკლედ სოციალურ ქსელებში, თუმცა ჩვენ ამისთვის მზად ვართ, ჩვენ არ გვაქვს პრობლემა, ჩვენ მათ ფაქტიურად არც ვესაუბრებით, იმიტომ რომ არის კატეგორია, რომელთანაც უბრალოდ საუბარიც არ გამოდის. სამაგიეროდ მაქვს იმედი ზუსტად პროგრესულად მოაზროვნე ადამიანები სამ ქვეყანაში, რომ ისინი სწორად მიიღებენ ჩვენს ყოველდღიურ ნარატივს და ჩვენი მოძრაობის მთავარ იდეოლოგიას, რომ ჩვენ უბრალოდ გვინდა თავისუფალ ქვეყანაში თანასწორად ვიცხოვროთ, კონდეს გამართული, უფრო მეტად გამართული დემოკრატია, კონდეს უფრო მეტად გამართული სასამართლო და აი ეს პროცესები რაც ხდება და რასაც თქვათ ჩვენ ვუპირისპირდებით. რატომღაც კი არა და დარწმუნებული ვარ, ეს არის უფრო სახელმწიფოს პრეროგატივაც, რამ ისეთი რაღაცები, რაც სამართლებრივ ჭრილში უნდა იყოს განხილული, უფრო მეტი ყურადღება უნდა მიექცეს სახელმწიფოს მხრიდან, რომ ჩვენ არ გვიწევდეს მაგალითად ისეთ რაღაცებზე საუბარი, რაც შესაძლოა ჩვენი კომპეტენციაც არ იყოს ზოგჯერ. მაგრამ მგონია, რომ რაღაცნაირად ჩვენი მოძრაობა დადებს იმ შედეგებს, ნელ-ნელა, ახლა ჩვენ ჯერ ახალი ხადგმულები ვართ და ნელ-ნელა ვითარდებით, დადებს იმ შედეგებს, რომ უფრო მეტად მივიქცევთ ყურადღებას და უფრო მეტად საინტერესო გავხდებით და ის ხალხი, რომელიც დღეს შეიძლება ტელეეკრანის უკან ზის და ფიქრობს, რომ რაღაცა ძალიან სკეპტიკურად არის განწყობილი ჩვენი ორგანიზაციის მიმართ, მე მგონი, რომ მათაც შეეცვლებათ წარმოდგენა, იმიტომ რომ ჩვენ არავის არაფერს არ ვერჩით, ჩვენ ძალიან ესეთი ჰუმანური და მშვიდობის მოყვარე ადამიანები ვართ თითოეული ჩვენგანი, არავინ არაფერს არ ვაშავებთ საერთოდ და საკმაოდ, ესე ვთქვათ, ძალიან კარგი ცხოვრების წესი გვაქვს და ასე შემდეგ ჩვენ ყველას და აქედან გამომდინარე, ზუსტად აი ამას ვთავაზობთ. Zustat amas tavazot ჩვენს მოსახლეობასაც, რომ აი ისე წყნარად მშვიდად საზოგადოებაში, დიალოგის რეჟიმში საზოგადოებასთან მოკლედ შევჯერდეთ იმ პრობლემებზე და საკითხებზე, რაც ჩვენს ქვეყანას აწუხებს. და მე მგონი, რომ ჩვენ ეს გამოგვივა. ნამდვილად გამოგვივა. საბა, შენ როგორ უყურებთ, თქვა აქტიურობა მეტად ჩანს სოციალურ ქსელებში, Facebook-ში, თქვენი მისამართი ხარდაჭერები, მაგრამ აქციებზე ნაკლებად ჩანს ხალხი. ესეც განაცხენების საბაბია იქნებ თქვენთვის. თქვენ თქვათ, როგორ უყურებთ ამ საკითხს, რამ უნდა გააქტიუროს ეს ადამიანები? ეს არის შიში, თქვათ, რომ აქციაზე გამოუსვლელობა, ის რომ ნიჰილისტურად არიან ადამიანები განწყობილი, თუ რა თქვათ, რა შეხედულება გაქვთ ამასთან დაკავშირებით? კი ბატონო, ვიტყვი, იმიტომ რომ მე არ თვლი რომ საერთოდ ეგ საწყენია, რომ ადამიანები არ მოდიან, იმიტომ რომ ადამიანებს რეალურად აქვთ განცდა ნიჰილისტური და აქვთ განცდა იმის, რომ
მე თუ იქ სადმე დავდგები არაფერი არ იცვლებოდა. ჩვენ ზუსტად მაგის გაკეთებას ვაპირებთ, რომ ყველა ადამიანს ვუთხრათ, რომ შენი თითოეული ნაბიჯიც, თითოეული გადადგმული ნაბიჯიც კი ძალიან მნიშვნელოვანია. გვინდა რომ ყველა ადამიანთან მივიდეთ, ყველა სოფელში, ყველა ადამიანს ვესაუბროთ პირადად, რომ შენი როლი ძალიან მნიშვნელოვანია, ისევე როგორც შენ ოჯახში, ისევე როგორც შენ კუთხეში და ისევე როგორც შენ ქვეყანაში და მთავარია რომ გავიზიაროთ ერთ-ერთიგივე წარმოდგენები ქვეყანა როგორ უნდა იყოს მოწყობილი და უნდა შევთანხმდეთ ყველა რომ თავისუფლები უნდა ვიყოთ, უნდა ვიყოთ დამოუკიდებლები, უნდა ვაშენოთ უკეთესი ქვეყანა და ვიმსახურებთ, იმიტომ რომ ბევრი ომი, ბევრი უბედურო გამოიარა ჩვენმა ხალხმა და ჩვენმა ქვეყანამ და ვიმსახურებთ რეალურად ვიყოთ დამოუკიდებლები და ბედნიერები. ვიმსახურებთ იმას, რომ ჩვენი მომავალი ძალა და ადამიანები, რომლებიც ეკონომიკას უნდა ქმნიდნენ საქართველოში, არ იყვნენ უცხოეთ ასული და სამუშაოდ და მთავრობის ერთ-ერთი მეთაური თუ არაცხადებდეს, რომ მე აქ საქართველოს სამსახურებს ვერ შემოგთავაზებ და გიშოვით ვიზებს და წადით ამ ქვეყნიდან. გვინდა ის, რომ მივიდეთ ყველა ადამიანთან, გვინდა რომ აუხსნათ ყველა ადამიანს, რომ იცი რა, შენი ერთი გადადგმული ნაბიჯი, შენი ერთი სიტყვაც კი იმ აქციაზე ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, იმიტომ რომ ეგ მუხტი გადაედება ყველას და გაჩვენებთ რეალურად, თუ კი გვერდში დაგვიდგები, თუ კი თქვენ აზრს გამოხატავთ, რაც არ უნდა ფიქრობდეთ, რომ თქვენი აზრი შეიძლება საინტერესო არ იყოს, ჩვენთვის ყველა აზრი მნიშვნელოვანია, ყველა აზრი საინტერესო, იმიტომ რომ არ ჩვენ ვართ იმ პირადად ჩემზე ვისაუბრებ, არ ვარ იმ ხალხის გამოცდილების, რომ თქვათ ზუსტად ვიცოდე რა როგორ უნდა ვაკეთო სწავლო პროცესში და ამიტომ მომწონს ეს გარემო, რომ არიან ადამიანები, რომლებისგანაც ბევრ რამე ვსწავლობ, არიან თავისუფალი ადამიანები, არიან მრავალფეროვნები, მიუხედავად ყველა განსხვავებისა, ჩვენ ერთი იდეა, ერთი აზრი გვაერთიანებს, ამიტომ გვინდა რომ მივიდეთ ყველა ოჯახში, ყველა ადამიანსა და ვაჩვენოთ, რომ მოდით გვერდით დაგვიდეგით. ერთი სიტყვაც კი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ ვაჩვენოთ ერთიანობა და დარწმუნებული ვართ ამას, მოახერხეთ და იმაში დარწმუნებული ვართ, რომ ეს მუხტი თქო ქვეყანას გადაედება, იმიტომ რომ საზოგადოების რეალურად ფიქრობ დაკვეთა ძლიერი სამოქალაქო საზოგადოება და ძლიერი სამოქალაქო საზოგადოება მოიყვანს ისეთ ხელისუფლებას და უკანახებს იმ წესებს, რაც ჩვენ და ჩვენ ქვეყანას ჭირდება რა. გასაგებია. აი თქვათ სახელმწიფოს როლს როგორ ხედავთ? რამდენად აქვთ თქვათ იგივე პრორუსულ ძალებს მწვანე ანთებული მათგან და თქვათ დღეს იგივე პრეზიდენტმა ძალიან კარგი პრეცედენტი იყო, რომ პრეზიდენტმა არ დაუშვა ალტინფოს წარმომადგენლები ფინგზე. ამ ფონზე რასაკეთებს თქვა ხელისუფლება და რამდენად ადეკვატურია და ადეკვატურად ჩანს მათი ქმედებები? სიმართლე გითხრათ, ჩემი პირადად ჩემი განსიდა არა მარტო ჩემით, ბევრი სხვადასხვა ვთქვათ ორგანიზაცია მუშაობს ამაზე, რომ გამოავლინოს კავშირები ამ ორგანიზაციებით, მათ შორის ახლა ბოლოს ფრანგვის დეტექტორს ჰქონდა ვთქვათ ამ კონსერვატორ მოძრაობის დაფინანსება და ეს ისი საკითხები. მანამდე უკან პერიოდსაც თუ გადავხედავთ, ქართული მარშის პერიოდი, როცა იყო პატრიოტ ალიანსი, ეს თავიდან ერთი და იგივე ხალხი, უბრალოდ მე გადაჯგუფებიან ან რაღაცა ახალ დაფინანსებას მოიპოვებენ ან იშლებიან ან ესე შემდეგ. მე შეიძლება განსთან, რომ ხელშეწყობილია ცალსახად სახელმწიფო, ანუ მინიმუმ რაღაცა თვალს, აი ესე რომ ვთქვა, თუ პირდაპირ არა რაღაც არახალისებს, თვალს ხუჭავს მინიმუმ იმ ძალადობებზე, იმ დანაშაულებზე, რომლებსაც ეს ჯგუფები ჩადიან. ნუ არის რაღაც დანაშაულები, რომლებიც გამოიკვეთ და უკვე დაისაჯნენ, მაგრამ ეს იმდენად რაღაცა სხვა გამოსავალი როცა არ არის, ან რაღაცა ერთი რაღაცის გადმოგდება უხეშად რო ვთქვა, რომ თვითონ სხვა რაღაცები გადაფარონ. სინამდვილეში აქვთ ხელშეწყობა და ყველა პროტესტ, მათ შორის თუ შევხედავთ რაც გვინახავს, არის ორდაპირისპირო მხარეს შორის ყოველთვის აკავებენ ანუ მშვიდობიან უფრო და ცივილური აზროვნების ადამიანებს, ვიდრე ეს ამ მოძალადე ბრბოს მართლაცა, რომელმაც აგერ ჟურნალისტებს ეს იძალადეს ადამიანს, ანუ მართლაცობას, ადამიანის გარდაცვლებას მოყვა. ცხადია, ეს ცუდია, ეს შესაძლებელია და ანუ სამოქალაქო საზოგადოების როლიც, მათ შორის ანუ ხანგრძლივად მოქმედებით, ვინც ამაზე მუშაობენ, გარკვეულ თვალსაზრისით რაღაც შედეგებს აღწევენ, მაგრამ ძირითადად დაუტვირთო, მაინც ამ თვალსაზრისითაც არის სამუშაო. რა ჩვენ ახლა იმ ხელ ამბიცია ვერ გვაქვს, ჯერ ახალ დაფუძნებული ვართ, ახალ დასახული გვაქვს მიზნები, თუმცა რაღაც პრიორიტეტები ამ მიმართულებითაც არის. თქვენ რამდენად ხედავთ თქვათ კეთილგანწყობას, თანამშრომლობას ხელისუფლების მხრიდან, თქვათ პრორუსული ძალების მისამართით? ესეც საინტერესოა ვიტყვე. ხო, ანუ მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლების სპეციალურად ქმნის ასე დაჯგუფებას, იმიტომ რომ საზოგადოების აზრს ქმნის ასე, რომ ახალისებს და სპეციალურად გონია, რომ აი მაგალითად გრეჩიხას აქცია იყო თბილისში და აკაც მიყვანილი გონია ხელისუფლების ხალხი, ისე როგორც ამერიკის საერთაშორისო სამპატრიოტ ალიანსს, და იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ ხელისუფლება მოქმედებს პრინციპით, რუსულ პრინციპით, დაყავი და
ei batone, doar să zic o dată, gătește, ce gândeam baro, ai tira patriotali, ai schalchi ucers harz. Dacă greci ca să acționeze, anul își gira cu canoi scurt, azi era ca cu zolozde, să zic gătește masiuri, da, mi se mere, vergea etiani, să zic o dată, vreau să zic o dată, dar ți-o nebuli oram, așa că le suplim, tanamuna zilea, dar ți-o nebuli oram, acționez, halte tu nu da haos, are și leop, idap, idizit, arapina se fac, arat ca unde a halis se sampo la pers, mi doar gătește, gahle ci le obișnuiesc, zic, mi doar halte le obișnuiesc, ai, cu atât arce, mani, ui, ui, navirciu, ui, greci, hai, ISS, visi, se hmai, mi doar, esa, ket ubera, o sisi, ket, mi disi, mi ket mi hovart, mara, realul de gari, e da pe rusul, da, cu atât ce mi-a spus, ca ei, ce să zic, da, vedem, magit, zahan, martivat, hrcea, ui, de venat, e hal, uite, bă, no, e patara, patriotalien, sa tam așa venic, alt info sa tam așa venda, ureț, ha, mi hart, tu insta, hrcea, supravat, atcam, da, ca copil, am timitor, sa zic, da, tu, ga, ertien, deba, realul, probleme, vii, pare, mi tu, socialul, sa și el gomare, ba, și ori, mi tu, ganatlebis, catastroful, gomare, sa cartoloși, mi tu, zala, doba, zahali se bulia, ca, na, și, mi tu, tavi, supali, arăt, sa samar, ca, na, și, e, scolperi, nimic, beba, mi tu, ai, zala, doba, ci, gufe, agar, ciubi, ktapi, dispere, ba, am vis, sema, mi sema, da, realul problem, zi, arăt, arsa, ura, de, gunda, ce, în sus, tatro, e, schalchi, ga, ertie, nu, da, realul problem, și, va, hedot, ce, va, hedot, sarke, și, ola, ce, antagani, ce, în smat, și, ori, sta, va, na, hotro, ai, da, pi, dispere, vi, tar, peri, anu, ihce, ura, ca, marto, ertie, nu, bit, ertie, gomit, și, zile, tro, e, schola, pres, bolem, ugot, ga, ertie, nu, ca, zile, doi, ura, e, sari, holot, ce, mi, pirata, ce, ne, organizați, smi, zami, da, concretul magalitebze tu ghi ești aglia, ai sau bro? Concret ძალიან ცუდია, როდესაც ქვეყანაში ესეთი ორგანიზაციები, ესე სოკოსავით არის მომრავლებული, პატრიოტთა ალიანსი, აუტინფო და კიდე რამდენიმე არის ამდაგვარი, აი წორა თქვა საბამ და დავეთანხმები, რომ ეს არის ზუსტად საზოგადოების დაყოფის ძალიან კარგი მექანიზმი, ამას ძალიან კარგად აკეთებს რუსეთი, ზოგადად ეს არის რუსული პროპაგანდა, რომ დაყოს საზოგადოება, რომ მე მათი მართვა ძალიან მარტივია და სამწუხაროდ ჩვენი ხელისუფლება ძალიან კარგად იმეორებს ამ რუსულ ნარატივს. ჩვენი საზოგადოება ჯერ კიდე, აი მე ერთგან ინტერვიუში ვთქვი და აქაც მინდა განმეორდე, განსაკუთრებით რეგიონებში ძალიან მოწყვლადი არის, მოკლედ ამ რუსული ნარატივის მიმართ ჯერ კიდე ძალიან მოწყვლადია და ზუსტად იცის, ანუ აი ამ ორგანიზაციების დამფუძნებლებმა ძალიან კარგად იციან, თქვათ, რომელ რეგიონში, თქვათ, რამდენი ოფისი გაამართლებს. Ai მაგალითად სამცხე-ჯავახეთში უკვე 5 ოფისი აქვს თუ არ ვცდები გახსნილი და ნუ აი ესე რომ გადავხედოთ და რაღაცნაირად ანალიზი გავაკეთოთ, მე მგონი ყველანი მივხვდებით, რომ ეს ისე მარტივად არ ხდება. ერთი ალტინფო გამოვიდა და სადღაც სოკოებივით შევიდა ნემეებში, აქვე გახსნა თავისი ოფისები, ეს მარტივად არ ხდება და მგონია, რომ ბევრ რამეს და დიდ მხარდაჭერას თუ არ უცხადებს ხელისუფლება, მინიმუმ ძალიან ბევრ რაღაცაზე თვალს ხუჭავს და გაჩერებულია, ნუ ალბათ აწყობს რაღაცა. Საინტერესო ბოლო ინფორმაცია ამ ალტინფოსთან დაკავშირებით და კონსერვატორული მოძრაობასთან დაკავშირებით, რა ინფორმაცია გაქვთ ოფისების გახსნასთან დაკავშირებით? Იყო საუბარი ჭავჭავაძის ქუჩაზე, იყო გურიელის ქუჩაზე და ბოლო ინფორმაცია, რომ მათ ოფისი გახსნეს თაყაიშვილის ქუჩაზე. თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ და რა გეგმები ამასთან დაკავშირებით და მოკლედ დასასრულისკენ წავიყვანოთ გადაცემა უკვე? მოკლედ დღეს ჩვენს, ასე ვთქვათ, მოულოდნელად გავიგეთ მაგის შესახებ, რომ თაყაიშვილის, ექვთიმე თაყაიშვილის ქუჩაზე სახელდახელოდ გააკრეს ბანერი ერთ-ერთი მაცხოვრების სახლში, რომელიც აქვთ დაქირავებული ალტინფო ზოგადის ოფისი და ჩვენ გავიგეთ ეს ინფორმაცია და რამდენიმე ადამიანი მივედით, აქტივისტი, და მოგვიწია უშუალოდ ამ სახლის მეპატრონესთან, ასევე ამ კონსერვატული მოძრაობის წარმომადგენლებთან შეხვედრა და ასევე მოგვიწია შეხვედრა მამა ვახტანგთან, რომელმაც ოფისი აკურთხა.
Martalia man. Da, este avizat stolat man. Ok. Tavidan man guitra ro managort xasakli sadatzi ca ofisit. Nu moclet sabogat cuara diac ofisit acortxa. Nu zalien dazebuli situatia ica. Vico jurnalist absargushu abnian moclet saklis me patron zalien golchota. Ase agresivli ica tavad mama vacht angit sa. Samomalot, ჩვენ ეხლა ნელ-ნელა ვმუშაობთ მოკლედ სამომავლო გეგმაზე, თუ როდის გავაკეთებთ აქციას, დაიგეგმება უფრო ფართო მასშტაბიანი აქცია ამ Altinfos Office-ის ესე იგი წინააღმდეგ და ჩვენ შევეცდებით, რომ მათ არ მიუცეთ უფლება, რომ ამ ოფისმა მუშაობა დაიწყოს და მოძლიერდეს. ნამდვილად პირდებით ყველა Altinfos-ს ზურგეთში, რომ ისინი ვერ შეძლებენ მუშაობას და ჩვენ ყოველ დღე, ყოველდღიურად შევქმნით დისკომფორტს და ნუ არ გამოუვათ უბრალოდ. Ai, meu pe Iosef mă gândesc că tu da da sturde boda, mama vaxtanke, spirda pe ricaușeri, Altinfos-tan, mă se ucerte boda, hutuba. Tu când rogorți organizații, sahelit, modrobi, sahelit, tu apire tu cot mimar tot, igive, curis, rezidenția sa, meu pe, da, tu cot da, ai note sa. Ibaton, noi cu aceste informații ați adia, trebuie să cuide destul de, ce ne modrobis, eureba, iradat, Facebook-ით აცნობეს ამის შესახებ ანუ განცხადების განცხადება გააკეთეს. Მე ორგანიზაციის სახელით დიდად კი არ მჯერა თქვა შემდგომი რეაგირების, მაგრამ აქედან მეც მოუწოდებს, რომ დღეს ცალსახადა ნათლად დადასტურდა ეს ფაქტი, რომ ეს ადამიანი, რომელიც ატომღაც მამაოთი წოდება, ხელს უწყობს თქვა ასეთი ორგანიზაციის არსებობას. Da, ai ძალიან ოქსიმორონი მგონია, რომ ყურთხევა ამ ტიპის ძალადობრივი ჯგუფის რაღაც ოფისის, სადაც აი საერთოდ ქრისტეს ამ მოცემულობაში ქრისტეს სათხედავენ, მე მიკვირს პირადად მე. თუმცა აი მოუწოდებდა ვაცნობებთ ამ ფაქტის შესახებ, თუ ამ გადაცემას ნახავენ, ჩვენ ველოდებით მის მიერ გავრცელებული განცხადების შედეგებს. საბოლოო ჯამში, რადგან დასასრულისკენ მივდივართ, მე მცირე რაღაც კომენტარი მინდა გავაკეთო. ანუ ჩვენ ახლა აქ რო საუბრობთ, ანუ მე ერთი წამითაც არ მაქვს წარმოდგენა, რომ ამ საზოგადოებას, რომელსაც ჩვენ ვსაუბრობთ, ვიღაცაზე რაიმეთი მეტი ვართ, ან რამე შემიძლია ვასწავლო. უბრალოდ მეტი შემიძლია ჩვენ თავი მივიჩნიოთ ჩვენი პოზიცია იმ ადამიანებზე, ვისაც აი ღირსების ნაწილში თქვა არ აქვს ღირსება, არც ეროვნული ამოცანა, არც ეროვნული მიზანი და რაღაცა ფსევდო ასეთი პატრიოტული მოტივებით აი ტრის ბანაკში არიან, იმათთან შედარებით უპირატესობა აქვთ. თორე დანარჩენი მე ჩვენი ეს მოძრაობა იმიტომ მოწოს, რომ მათთან ურთიერთობით ჩვენ ერთმანეთისგან ბევრ რაღაცას ვწავლობთ, რაღაცას ვიგებთ და პრინციპში ჩვენ ინიციატივით წარმოვადგენთ მთლიან საზოგადოებას, რომელისთვისაც ნებისმიერ კარი ღია არის, რა თქმა უნდა, და ჩვენ აი შევესდებით ჩვენს მეგობრებს, მაყურებელს, უფროსი ასაკის ჩვენი თანატოლებს მოუწოდებთ, რომ იყვნენ ამ პროცესებში ჩართული, მოვიდნენ, შეგვეხმიანონ, გაგვიზიარონ თავიანთი მოსაზრებები და ერთად შევძლოთ საბოლოო ჯამში შევთანხმდეთ იმაზე, რომ ვინ არის მტერი და რომ გვინდა თავისუფალი გარემო, რომ ადამიანის უფლებები უნდა იყოს დაცული და რომ თქვათ ისეთი ძალებისთვის, ვისაც ოზურგეთში ან გურის მასშტაბით ან საქართველოში უნდა მოსინჯონ, რომ ამღირებულები საფრთხე შეუქმნან, იცოდნენ, რომ მათ არ აქვთ ოლიგასეინება და არსებობს რაღაც ადამიანების ჯგუფი ან ორგანიზაციები, რომლებიც ამღირებულების სადარაჯოს დგანან და აი ბოლომდე დაიცავენ და იზრუნებენ, ვთქვათ, რომ აი ჩვენ ქვეყანა ერთხელ სამუდამოდ შედგეს როგორც წარმატებული ქვეყანა და წარმატებული საზოგადოება. საბა, თქვენაც თუ შეგიძლიათ მიმართოთ ოზურგეთელებს, მაყურებელს, რა არის თქვენი სათქმელი, რა გინდათ რომ უთხრათ და თქვათ ზოგადად როგორ უყურებთ დღევანდელ გადმოსახედიდან, აი Altinfos ოფისის გახსნასთან დაკავშირებით თქვენი დამოკიდებულება როგორი იქნება, ვთქვათ, იგივე გურიის ეპარქიის მიმართ? Ну, მეც თუკოს დავიდახმები, რომ მათი განცხადება იყო შემდეგი, რომ თუ დადასტურდებოდა ფაქტი, რომ ეს მამა უდგა სამ ოფისის სათავეში ან მსგავსი საკითხი განიკვეთებოდა, ამიტომ ველი, რა თქმა უნდა, განცხადებაზე პასუხს ველი, რომ განცხადება მინიმუმ კაცრი მაინც იქნებოდა, მინიმუმ დაგმობენ მაინც ამ საქციელს და სულ ნარაზი მიმგონია პირადად, კითხეთ, ან პირადად ვსაუბრია მამა ვახტანგს,
Erdos a avut și nu am mucte scuva partii am partii scădem cele mai multe obiunim toate ata de mii sete dureșe care mătă vodi, magram vesa obiunim da tui tonet. Am avut gen acro buseti are câte puțin televizor și cu gen ce ujet eli da. Să da să am bopsura xale bide băușe bie organi xotse bă om bie da. Ciole bune mătă iar solic ata strofan gonie, sol ilustrație gonie sete de mii ne bies. Da, să zic că de unde răsoli, eli măsro mohal cuentan, guas au litrat, n-am tu cu gășile, bășe cu sau rept, dacă vă nahepte cu câte scuze, zic că ce nu urhei da, zic că ce nu arruicit, modi de gășile, dacă vedeți, guas au let, guas ce nu et, mi-tolo, dar ți-mi ne boli varo, ești mai întâi zgam da visalo, dar ți-mi ne boli varo, ești tadum da vid, getro gami margio, dar ți-mi ne boli varo, tu cu engana ți-mi urame să visalo, ti se vei robot, ce nu, ești mai întâi zgam sau lopt, dar ți-mi ne boli urime și ro, tu ki tu eni, zau bai, ki neva tu ki, da ina hautro, ce nu, arana iris, ha motivație, gardai misar, ovel, titolul cu engana, ma ucati sa dischoros, dischoros, da, mogi de vedea, tavi supa cu engana și am zis gardai, ha motivație, arguac, tu ki da guid gabit guarci, tu ki guas au lit, tu ki mogui sau dept, tu ki da guari gept, da ase ve ce nu, da am muhts gada dept ne bismet, cu engana, smezau bel, smezau gobar, simt, ro, ce nu, șeile, organul meu mi-a acționat, cu el, ase ve sure sau brut, am itoro, dar ți-o ne bulor, ce nu ne bismet, ai urit, sa nu, ce nu, halda, ce li, se ve, il, ci, ase ve, gada, ba, și de șeul, ase ve, gada, vis, tlian, nați, san, garco, nați, smai, ce sau brut, sta, mogui sau dos, da, ki de etan, madloba, ro, mogui sau iet, madloba, ro, șansi, mogui sau iet, ce nu, zurpa, se zurpa, le bismet, gurule, bismet, mi-a marta, da, di, di, medi, mahal, ro, și eu vizionam ti se vii mertia nu se mi-tara, mertia nu se care șer pe regamul gura, da, acolo ertisat gavi merge otra. Talent didi madloba, madloba ski, gada gehtet ki neu ertal, gada ce mașii monete le obistuis, ma ura baski u et poirom, talien sai picroprom, talien sai intereso, ahal gazda vi gada sani, talien sai intereso, gegubebit. Me momolok și ahotram de gebi șuta bebit, gada zande godet.